მშვიდობისა, მეგობრებო, დილა სიკეთისა და სიხარულისა თქვენ, როგორ ხართ აბა? აბა როგორ ხართ? ხომ ხართ ყველა კარგად? კარგ განწყობაზე. დადებით და ენერგიულ განწყობაზე. ჩაი დავდგათ. ჩაისთვის წყალი დავდგათ, უფრო სწორად. ასე. აბა გრძელდება საახალწლო განწყობა? გილებო? გრძელდება? რა თქმა უნდა, ჩვენთან გრძელდება ამათ საახალწლო ისაცვი. ახეთ მომეთი. ჩიმიჩა დედაც ბიცა ომოთი. ჩემ სიყვარული არის ესა. დედა სიყვარულია ესა. წავიდეთ სტორმა გამოვთოთ. არ დაგვეწვას. გამოვთ, ხო, ვიცი. ყველა საფშია მათე. მარტო შენ არ აფშია. ესე იგი, ჟანაო, ვითხარიო, შენი გახდო მის საიდუმლო სუნწერ, სამწერ. ორი არ მიჭამია, უკვე ხუთი დღია ან ექვსი, რაც საახალწლო მზადებაშია და რაც საახალწლო საჭმელები დაიწყო, არ მიჭამია პური. ეგარი არ მიგაგე. აბა როგორ უნდაგე? გავაკეთე. ეხა ვისაუბროთ. მე ცოტა გვიანავდები, ვილებო. ერთი სიტყვით პური არ მიჭამია, ვირთასებო. გოზინაყი არ მიჭამია, ასეთიც არის ნაჭერი. ნახეთ როგორ ნებისყოფა მაქ. ბაჟე არ მიჭამია საერთოდ. რა საჭამ? ვინიგრედი ვჭამე ცოტა და რაღაცა ესეთი სალათები უფრო. ეხლა მინდა რომ გავამზადო საუზმე და ვისაუზმოთ. ეს ხალადეცი დარჩა ცოტა. გია სავაწეინე მაცივარი ბოლომდე რომ საჭმელები არ გაფუჭდეს და ახლა უკავე ყინულები აქვს. გაიყინა? აბა დაიდება. ეს ხალადეც გამოდი მათე. გაიყინა დედი ხო? ყინულია, აბა სასწაულად. აბა დააგე. იკი. უაჩო! აბა სვანაია, არ გამოვა. გაფუჭდება საჭმელი. ბოლომდე აუწიეთ მაცივას. ნაცხარი გამომელია, ხუთი რიცხვია ახლა, დასაყვირვი არც არის. ნუ ნაცხარი გამომელია უკვე აღარამა. დანარჩენი ქათმის ხორცი და რაღაცები აუწი, ყველაფერი მაარჯე. ახალი გეგმა ჩემი, მოგიყვებით, ძვირფასებო რა არის ჩემი ახალი გეგმა. ყველაფერს მოგიყვებით. ძალიან გემრიელია ეს ხალხი. გემრიელეს. მაგარი გვა. არა, ახალა გვა. ესე იგი ნინოს ხომარმა გააკეთა ყოველ წელს აკეთებს ხომა ყოველ წელს. ხალადეც და ყოველ წელს არ არსებობს რომ ნინო მას შეგვახვე დროს. მომიტანს ხომა ყოველთვის. მაძიურის თავზე და ხედავდე. მაძიურის თავზე. დადე. აი. მაკატელი? ხო. და რა გინდა? მინდა უნდა გავაკეთე. ეგ მაინტერესებს. ოიე გარკაჭა მომეცი აღარ მომეშვა და თხილად დაჭერი მე საფეთკები უნდა რომ დაჭრა ესეც ვინიგრედი ფერობო რა ხარ ცვიფასებო ეხლა შობა მოდის მე მგონი ხვას აღამო და მიწება თუ ზეგარი ზუსტად არის.
იდეას უფრო ზუსტად ეწოდინება. ასე. ესები დღეს კი არა წოხელი საღამოს დაწყდა წყალი. ისე ვინები უბრალოდ მეთქი. წყალი რა იქნება წყლის გარეშე კიდე რაც ნელია, ხო იცით თვილებოდა. რულადექი მოსული დაფდა ეს ჩვენი წყალი გამეხარდა, გამეხარდა. ეხა მე მოვამზადე საუზმე. გიამბანა და ალაგა, დია. ჩამო. დიამბანა და ალაგა დააწკრიალა. ესეთი კაი ბიჭი არის. ერთად ვაკეთებ საქმეებს და ერთად გაკეთებული ძალიან ადვილია. мама სადა არის? ხო და ეხლა ვისაუზმებ. თვილებო, გავიტანოთ ჩაი. აი, ნახეთ. როგორ დააბზინვარა. ეს ჩვენი ვენტილატორი. ნახე რა გამართლა. ხოგია. ისე რა. აი ამის სონი კიდე ძალიან მოგვეწონა. თვილებო, ძალიან კარგია და რა ვიცი, თუ გინდათ ნახეთ, როგორ გააპრიალე დია, რა кай ბიჭი ხარ. ანა იცი, მარტო ვენტილატორი და კლავიშები ის. გათბობა არ არის. ხო, გათბობა უნდა რა თქმა უნდა. სწრაფად დიდგომესაც იკეთებს რა. მოვედით. მოვედი. ჩემი გოგო. ჩვენთან საახაცრო განწყობაა ისე, ნახეთ. ხო ჩა ჩაუწიე. ჩაუწიო? აჰა. ჩაუწიე YouTube-ი არ აქვს მაგის უფლება. გემრიელია დედი. ერთი სიტყვით ჩაი დავლიოთ ხლა და ხო, ჩემი გეგმა მართლა. ვინ ჩაი ვინტოლმა? ვინ ჩაი ვინტოლმა, ხო. ეხა შობაც მოდის გია. ძალიან მაგარია, ხო. ზეკ ხარადგება შობის. ხარღამი, ხო? ანუ 6-ში 12 საათის შემდეგ. რავი, თუ სურვილი ექნება, თვალ შემიძლია შობაზე საინტერესო საკითხები. ქრისტეს დაბადებასთან დაკავშირებული დეტალები. მაგარი საინტერესო ამბავი, რავი. თუ სურვილი ექნება, დედის ემოვნება. რა არის, რა არის? არიცი? კიტრი გინდა მათე და პური და ყველი. ყველი და პური? ტოლმა? არა. ტოლმა გინდა? ტოლმა. პური და ყველი. ნუ ჩემს კენდათ. პური და ყველი. პური და ყველი. ერა არის. შაქარი ხო არის? ხო. მოგეწოდო. მომეწოდებია. აა, დედი ესე გვერდი დამიმშვენე რა. ჩემი ბიჭი, მოვიდა. ტოსტერი უნდა უყიდო, საოცილებლად. უყვარს ყველა. დაჯექი მოთი. აი, მე რა კარგია თბილი ჩაი. ნახე რა ხოლმე მოვიდა. დედას ბიჭი არის. ზეთი სხილი და ყველი ძალიან მომეწონა ეს თემთან მიხდება. ჯანა. ხო. ეხლა ეს თოლის ბაბუა ქუთაისი და როგორ ესტუმრა. რამდენი ხანი უნდა დარჩეს კიდე ჩვენთან? ეს ბიჭი. პატარა თოლის ბაბუა იყო. პატარა ქუთაისი თოლის ბაბუა იყო. სულა უნდა და. აქ უნდა იყოს სულა. მაშინ გამოდის ახალი წელი გეკნება, ხო? მე მეორე ახალი წელი ხო მოგია. მან დავიტოვოთ ამაზე კარგი თოლის ბაბუა რა გვინდა. მე თოლი ბაბუა ვარ. მარა ხარ. თოლის ბაბუა შვილი შვილი. მა. ახლა ვიდეო შეგან გამოშენ წავალ. კაი კაი არა დაჩიქილავ. ვიდეო სალამაზე. თოლი
ესე იგი, შემოთმილებო, მე ხო იცით, რომ ყოველდღე ყიდულობდი ხოლმე საჭმელს და ყოველდღე მიწევდა გამზადება. ეხლა ისე მომეწონა. ხუთი დღე გავიდა თუ ექვსი დღე, აღარაფერი არ მაქვს გასაკეთებელი. დრო გამომიჩდა მეტი. თან საჭმეზე აღარა ნერვიულობ, რა გავაკეთო ყოველ დღე და იმდენად მომეწონა ვაპირებ, რომ ყოველ კვირა მოვამზადო ხოლმე ერთიანად საჭმელი. ანუ ერთი კვირისა. მე იმას ვიტყვი, რომ ძალიან მომეწონა მე. რა თანხაც ახლა დავხარჯით საჭმელში? იმაზე უფრო ბევრად, იმაზე ბევრად მეტი გვიჭდება. ის ყოველდღიურად როცა ვყიდულობთ. კი, შეიძლება. და ბევრად უფრო უხარის გამოდის. უხარის გამოდის. მამა და მე ხმარე. ესე ერთიანად. გაზე დაგეხმაროთ. პლანშე აღარ მეტანება. ხო, ეგ მერე. და ჯეთი ვლაპარაკოთ. ჩვენ როცა ვლაპარაკოთ, მაგ დროს უნდა დაგვაცხადო. აი ხოცა. ეს ერთიანად უფრო კაი რაღაცების ყიდვა შეიძლება და უფრო არა, ცოტა არ დაის ხარჯა, რა თქმა უნდა. არც ახლა, მარა. ო, მარა, ისიც არის ხარჯება ცოტა. შეიძლება გია თანხა, შეიძლება ერთი და იგივე გამოდიოდეს. მაგრამ იცი რა არის, დრო გაქრები და ყოველ დღე აღარ გიწევს ნერვიულობა რა გააკეთო. აი ჩემთვის მაგალითად ძალიან მოსახერხებელია რა. რა თქმა უნდა, გავაკეთოთ ხოლმე ერთად შემოთვილებო, შემოგთავაზებთ ვიდეოებს ხოლმე, რას გავაკეთებ. ეხლა მე ახალ წელს თევზი არ მიყიდია, რა თქმა უნდა, თევზსაც აუცილებლად ვიყიდი ხოლმე. ვიდის მენიუში აუცილებლად. მამა, საბავშვო იუთუბს მომეწონა. მოგეწონა? მე ჩაცე. შევიტანო ხოლმე თევზსაც. გავაკეთებ ხოლმე ტოლმას აუცილებლად. შევეთი. მოვამზადოთ ხოლმე ერთად მთელი კვირის მენიუ გავაკეთოთ ხოლმე. როგორ არა? ნამცხვარი. აბა. ნამცხვარი გამოვიდა. მამა, ვერ შევდი ოცა საბავშვო YouTube-ში. დიდიკა, ხო. ეს არის ჩემი ახალი გეგმა, რომელსაც ვაპირებ, რომ ჩაუჭიხნოს. განვახორციელო. ბაჟი ჩემი სიუსტეა. ერთი გათამი კვირაში დავუშვათ, ხო? ან შევწვავ, ან მოხარშავ, მე შემძილა ბულიონზეც თუ მოხარშავ გავაკეთო. წვნიანი ან ჩიხითმა გავაკეთო, ძალიან უყვარს ჩიხითმაც და ერთი გათამი თევზი ხორცი რო ვიყიდო და ყველი ხაჭაპური გამოვაცხო დავუშვათ. ყოველ კვირა არა, მაგრამ თვეში ორჯერ თავისუფლად შეიძლება რომ გამოვაცხო ხაჭაპური. ყოველ კვირა არა. და ან ისეთი მსუყე გამოვა. ყოველ კვირა ხაჭაპური, მაგრამ თვეში ორჯერ ხო შეიძლება გია. კი. რომ გავაკეთოთ ხო. რა თქმა უნდა, ბოსტნეულსაც შევიტან მე. ხშირად ვიწევს ხოლმე. გასულებს ერთი რაღაცის ჭამა და საშირო იქნება. უკვე სვანერია. უკეთეს. კი, ბავშვებს უნდათ ახლა ხაჭაპური, კი ახო ის ისეთი რაღაცაა, რომ აი თბილებო, დიეტაზე არა ვარ, ჭამ, მაგრამ პურს არ ვჭამ. ეს კვირა თორე საერთოდ აკრძალვას არ ვაკეთებ. უბრალოდ გოზინაყი და ბაჟი არ მიჭამია. ეგეც იმიტომ, რომ სახეზე არ გამომაყაროს მაგის გამო. მათე მორჩი უკვე მომ. შეჭამი რა დედი.
ეგ მეორე პური აცალე, ვერ აღნიჭავს. ნიჭი ნიჭავს, ბრატზე ზალი. მოდი, დამატებელი. რომ გინდა? მე სწორად. ეს გეგმა როგორ მომეწონება? ვნახოთ. ძალიან მომეწონა. მხოლოდ ერთი კვირის საჭმელი. რომ გავაკეთო ხოლმე, თუ დაუშვათ. შემომელეო მე ერთ წელს შეიძლება კარტოფილი შეწვა ადამიანმა. ეგეც. ხო. თუ შეიძლება შეიძლება. ჩემთვის ძალიან პრაქტიკული იქნება ეს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, საფიქრალი აღარა გაყოვეთ რა გააკეთო და თან კიდე დრო გაქვს ბევრი. ფაქტიურად დრო გამომინთავისუფლდა მე ძალიან ბევრი. თან ვია როგორც მეუბნება, რა ვიცი, ეგ ფულის დანაზოგიც იქნება, ვარ ვიცი, მე მგონია რომ ბევრი არაფერი იქნება ფულის დანაზოგი. რა ვიცი, ებაგია. იმიტომ რომ ერთი კვირის საჭმელი რო იყიდო. ერთი კვირის საჭმელი რო იყიდო 150 ლარი გჭირდება რა, შეიძლება 200. არ ვიცი რა ვიცი, აი მე რო გავაკეთებ ამ გეგმას, აუცილებლად გაგიზიარებ. ხო და ნახე ჟანო, 200 ლარი სადაც ხარჯებოდა კვირაში, რა დღეში 30 ლარი არ გადიოდა საჭმელში. მეტი. ხო და ესეც უფრას ნამდვილად ვერ გაშლიდი. ხო? ერთი კვირის განმავლობაში. აი მაგაში ესაქმნება, ერთჯერად ინაყიდი საჭმელი. ყოველდღე როცა ყიდო. უფრო ხარისხოა და უფრო ძვირიჯდება. და როცა პროდუქტს მოიმარაგებ, ხო? მე რა ცოტა იმას უზავ, ცოტა ის პროდუქტიც სწორად ანაწილდება. ერთმანეთთან რომ გახარჯო მასალა, ინგრედიენტები, ხო ეგრე? აუცილებლად უნდა იყიდო ბოსტნეული, ხორცი, ყველი და თევზია. ეს ყველაფერი არ არის შია. ერთი კვირისა. მარტო ხორცში მე მგონი 70 ლარი გადაიხადე, ხო? მარტო ხორცშიდან. აი, გავიგე, ნახოთ რა, როგორ იქნება, ყველაფერს გეტყვით. და ვიზიარებთ. ხო, მარა. ნახევარ ფაბრიკატებს როცა ვყიდულოთ, რა ძვირია და ხო იცი რისგანაც არის გაკეთებული და რა არის ეს. ეს უფრო ძვირი გამოდის. და რა თქმა უნდა უხარისხო. და თან უხარისხო. ხომ მაინც ის რა არის? და თან უფრო ძვირი ჟანა, იგივე ფასი კი არა, უფრო ძვირი გამოდის. კი. კი, უფრო ძვირი გამოდის. ხლა ეს განსხვავება როა შობისა. ხო 25 დეკემბერსაც ზეიმობენ და საქართველოში 7-ში. ერთ-ერთი ვერსია, ვიცი რატო არის ეს განსხვავება? აბა. ორი კვირა. კალენდარში იქნება ცვლილება რა. არა ნახე. დღეღამეში ზუსტად 24 საათი არ არის. 23 საათია. და
59 წუთი თუ როგორღაც არის და ზუსტი 24 საათი არ არის ერთი ციკლი. და 20 საუკუნის განმავლობაში აი ეს ორი კვირა როგორღაც ეს წავიკითხე რო არის ეს სწორად რო გადათვალო აი ეხეთ გადმოდის რა, ხო ხდები? ძველი იმით კალენდრით როგორც ანგარიშობენ, ხო? და ეგერთ-ერთი ვერსია ეგრეთია რა. ხა შეიძლება რამდენად სწორი არ ვიცი, მაგრამ ამ განსხვავებას ესე ხსნიდნენ ერთ განწავით. მე 25 ხოვა ხო თქვი იგია მეულოც რა თქმა უნდა ვინც აღნიშნავს და ეს ისეთი დღესასწაული არ არის პრობლემა ყოველ დღეს აღნიშნო და გაიხსენო ქრისტეშობა. ამაში რა არის ცუდი ეს რა თქმა უნდა არ მეყოს გახეთქილების მიზეზი მეთქი მაშინაც ვთქვი და ეხაც ვიტყვი ყოველთვის ვიტყვი ქრისტეშობის აღნიშნა ძამ წინვალი დღესასწაული ყოველთვის უნდა გვაქვს ეს ეს ხო ეს ერთი დღეა და რა თქმა უნდა ეს მეთქი მარტო მაშინაც ვთქვი და ეხაც ვთქვი რომ მილოცვის იმითი არ უნდა დამთავროს რა დონე ესე ისეთი დღესასწაულია რომ ქრისტიანებისთვის ყოველ შემთხვევაში არის რა ვიცი მთავარი რა მთავარი ჩვენთვის ქრისტეშობა იმიტომ რომ მან გაგვანთავისუფლა ჩვენ ყველანაირი მცოდვისგან და სიკვდილისგან და სიცოცხლეში ვარ ხო გადასულები მით ქრისტეს მივდევთ იმიტომ რომ ქრისტე არის სიცოცხლე ქრისტე არის გზა და ვინც მის გზაზე მიდის რა თქმა უნდა არის ის სიცოცხლეში და ეს არის მთავარი დღესასწაული ჩვენთვის ხო და სამწუხაროდ ჩვენ არ აღვნიშნავთ 20 წლის განმავლობაში ამ დღესასწაულს საკამათო იცი რატო არ უნდა იყოს ჟანა 725 საკამათო იმიტომ არ უნდა იყოს რომ სახარებაში საერთოდ არ არის მოხსენიებული თარიღი. ზუსტი თარიღი არავინ არ იცის. უბრალოდ წემსები რო იყვნენ და ხო წემსები რა დროსაც არიან ხოლმე ხო ვიცით და ახლობებით ხო რა პერიოდში და იქიდან გამომდინარე ხო. ხო, ну აღებული ერთ-ერთი დღე. ხო ფაქტია რომ რომელიღაც დღეს დაიბადებოდა წელიწადის რომელიმე დღეს. რადგან ცნობილი არ არის, პირობითად არის აღებული კალენდარულად ეს თარიღი. კი. შეიძლება მაგ პერიოდში სულ სხვა რაღაცასაც ზეიმობდა ადამიანი და უბრალოდ ქრისტე გახდა უფრო მნიშვნელოვანი იმერის ცხოვრებაში და ეს თარიღი ქრისტეს დაბადების თარიღად გადააქციეს, რომ ის ზეიმი კიდე ერთი ორად უფრო გააძლიერეს და მეტი სიხარული შემოიტანეს. კი, კიდე დაგისხა. შეიძლება. მაგრამ საერთოდ არ აღნიშნო იმის გამო, რომ არ იცით თარიღი. ეს უფრო რა. დიდი დანაშაულია. ხო. მაგითი რა. კი ბატონო, არ იცი, მაგრამ რომელი მიდღე დათქვი და აღნიშნე. რა არის ამაში დანაშაული, არაფერი. არაფერი, დაახლოვებით ხო იცი. ხო. მაგრამ ქრისტეს სიკვდილის დღე ცნობილია 14 ნისანია ბიბლიაში მოხსენიებული. ეს 14 ნისანი დაახლოებით მარტი-აპრილის პერიოდში თამაშობს ხოლმე. იმიტომ რომ ებრაული კალენდარი და რომაული კალენდარი განსხვავდება. ებრაულ კალენდარში მე-13 თვეც არის ხოლმე. 7 წელიწადში ერთხელ მე მგონი. და ხო, მაგიტო რიცხვები ერთმანეთთან არ ემთხვევა ხოლმე. განსხვავდება. მაგრამ 14 ნისანი პირდაპირ ცნობილია თვითონ ეს დღე, 14 ნისანი. და ნუ უკვე მათემატიკურად ადვილი გამოსათვლელია ხოლმე ეს 14 ნისანი როდის უწევს. რა დაბადების დღე არა წერია. თუმცა რა რო დაიბადა ფაქტია და ხვალ დიდი სიამოვნებით ვისაუბრებ საიდან იწყება რო იტყვიან ქრისტეს ისა ხო ხო შთამომავლობითი ხაზი
მოკლედ რა, მოკლედ რომ წარმოდგენა შეიქმნა ზოგმა შეიძლება არც წაიკითხა. ნატინიყო ხო? ნატინას წარმეტყველები რო ქრისტე მოვიდა რა. Ну საინტერესოა ბია რატომაც არ ვისაუბროთ. იგრია. დაბადებაშივე წერია. ირვესი იმაში თავში. რომ ეს მაქს რო უბნებ აღმეთი. პროვას ჩამოვდი, ხო? შენსა და დედაკაც შორისო, ქრისტე იგულისხმება. არა. დედაკაც. ელა. არა. აბა. შენსა და დედაკაც შორისო, შენს თესლსა და დედაკაცის თესლს შორის. აი. ხო, აი მანდ. შთამომავლობა უკვე იქიდან. იგულისხმება უკვე ქრისტე და ხო. შენ ქუსლს დაუგესლავო და ის თავს გაგიჭეჭყავს. აი ზუსტად მაშინ პირველივე იმაში არის თავებში. კაცობრიობის ისტორიის დასაწყისშივე ნაწილები რომ მესია მოვიდოდა, რომელსაც ქუსლი დაეგესლებოდა. ანუ ზიანს მიაყენებდა, მაგრამ არასას იკვდილოს, იმიტომ რომ აღდგა ქრისტე. და იმას თავი გაეჭეჭება ბოროტს, ვის მიერაც იყო მოხდენილი. ბოლო ეგეთი იქნება. საბოლოო დამარცხდება ბოროტება. ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო თქმულება მთავარია. შეძლებ ის დაგვარად მიიბაძოთ ხო ქრისტეს გია სიყვარულში. ბანჩენი ყველაფერი იქნება ძალიან პატარა. ნუ წერია მიიბაძეთ ღმერთს როგორც საყვარელმა შვილებმა. მიიბაძა იმას არ ნიშნავს რომ ღმერთი ვით გახდები. უბრალოდ როდესაც ადამიანად მოვიდა იესო. როგორც ადამიანი, როგორიც უნდა იყოს საუკეთესო ნიმუში, მანამისი მაგალითი დატოვა. სიყვარულს როგორ ავლენდა, სითბოს, სიკეთეს, პატიებას როგორ ავლენდა, დახმარებას, ხო? ანუგეშებდა, კურნავდა, ამხნევებდა. ამ ყველაფერში ჩვეულებრივ ადამიანსაც შეუძლია. ზუსტად მსგავსად მოიქცეს და მიბაცოს. ეს იყო ნიმუში. ნების მიესა კითხში რა ქრისტე არის ჩვენთვის მაგალითი. მიყვარხართ ჩემო თბილებო, ძალიან რო არ გაგვიგიცეთ ეს დღევანდელი ვიდეო, დაგეგშვიდობებით ახლა და რა თქმა უნდა ვეცდები რომ ვიდეო კიდე იყოს. კოცნით, იხუტეთ გულში.